კაროჩე ვთამაშობთ ბლოქს 7-ს. ლეველები უნდა ავიქაჩოთ. წავიდეთ ახლა მისია ავიღოთ და კაროჩე დავიწყოთ ლეველების აქაჩვა. მაქვს ტირექსი ნაჭამი. რავი, კაია, ცუდია, არა, ცუდი არაა, ეგ ვიცი, მაგრამ ძალიან კაი. ახლა უნდა აი პროსტა ისა მასტერების აქაჩვაა ცოტა რთულია ამაზე რა. ტირექსი ძალიან შუა. ლონგ სვორდი მაგარი, კაროჩე ხმალი არაფერი მაქვს დიდი კაი. ეს ისა დაბულ რაღაცა ისა ტყვია. იმიტომ რომ პროსტა ლამაზია ნახეთ ამაზე. ო მაგარი ლამაზი. პროსტა მეორე ძალას რო გავხცი ეგ ვაფშე გიჟობა იმენა. პიუ ბა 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 ბა. წყლის კუნგ-ფუ 213-ზე მასტერიზე. უძლიერესობა. ბოლო ძალა მინდა რომ გავხსნა ამის. კაცო, ხო ამასთან მაქვს მისიები, კი. Swan Spirit თუ ვიღაცა ჩემბლე. ეძახ შევიდე. ვინები არიან? აი ეს ვიღაცეები არ წითელწმიანი ხალხი. არ ვიცი. წავიდა დავწყო. მოკლედ არ ვიცი ახლა პატარა ვიდეო იქნება და თუ მოგეწონებათ, მაშინ შემდეგშიც გადავიღებ. მე ახლა მინდა ისა ფრაგმენტები მინდა რომ კამბუჩა ვიყიდო. ან კამბუჩას ვიყიდი, ან იმას რა ქვია. რაღაცა ის რო არის დარტყმის სტილი, რაღაც დრაკონის დარტყმა თუ რაღაცა, ხო რა, რაღაცა ეგეთი. ნა ნა ნა. იქ მერე რა მინდა იცი რო ვქნა, ის ავიღო, რა ქვია. ერთი ლეგენდარი კატანა, რა ქვია მაგას, არ მაგ რენგოკუ თუ რაღაცა, ხო? რენგოკუ, რენგოკუ ანიმეს პერსონაჟი არ არის? ისე One Piece ვინ უყურებთ, დამიკომენტარეთ, იმიტომ რომ მე One Piece-ის ფანი ვარ, ძმაო. და გამისტორდება ჩემი მაყურებლებიც თუ უყურებენ One Piece რა. ოპა, ფული დავითრეთ. წავიდა დაწყე. ვა, კარატე. ვაფშე თავიდანვე ნოლი ლეველიდან რო იწყებენ, ეგ უფრო ასწორებს ხოლმე, მაგრამ ახლა მე უკვე მოღოდილი. მაგრამ მოგოდილი რა. მოდი ახლა. ჰაკი რა თუ არ მქონდა ჩატე, ნახე რა ფერის ჰაკი. აითემებში შევალ და ამის ხუთ დავიყენებ, აი ამას. ვა. ხო. ერთო. ისინი სად არის? აი ამას დავიყენებ. შიშმენი ვარ რა. რო რამე. წავ გალახე ყველა. აუ, რეიდებზე მინდა ჩარეჯი, აბა რა ხდება იქ? შადოუ რაღაცეები, კაროჩე. შადოუ მქონდა ნაჭამი, მე ტირექსი ვჭამე, მაგამდე ლაითი მქონდა ნაჭამი, ძმაო რა. ნა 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 ეს ვა. ახლა კიდე შევასრულოთ მისიები. აქეთ გავიდეთ. აი ეგ მისიების ადგილი. მოვზგანოთ. აუ, წამოვიმეს PvP-ში დაგვიქეთე. მაგარი განძი ვარ PvP-ში, უნდა დაიგეთ. იმენა უძლიერესი. ვა, მოვედი. ე, აქ რა მინდოდა? ფუ შენი. არა მახსოვს რომ იქ მქონდა იქ. კაფეში მქონდა დადებული. ამის მეორე ძალა უნდა გავხსნა ჩემი უძლიერესობა. აა, წამო ამას ეტყვი. P V P P V P P V P. და ჩავ P V P. ეგერი ეგერა დავწყოთ ერთი ამას ვტირებთ ახლა. ფუ შენი. მოკლა, არა, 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 არა მოკლას. აი ერთი მერტყმა ვარ. ერთი მერტყმა. მიდი, არა. არ ქნა ჩემი. არა. აუ, ფუ შენი. კაროჩე, ახლა კიდევ უნდა დავუდგე ამას. ამას არ შევეშვები ახლა. ვიღაც დავიყოლიე, ახლა დასრულდა ამათი ამბავი. всё, დაგეხათ. მივიდი ახლა მაქინი გასამ. სად ხარ ბიჭო? რატომ მოუგებდი, პროსტა მე ვარ ბანძი, ვერ ვხმარობ ამ იმას. მიდი, დაცხე. მიდი, სად არის? სად არის ბიჭო? მოვკალი? აა, მოვკალი, აი ეგრე. ბაუნტის ავიმატებ ახლა ამით. მოდი, აბა, შეარასწორო კაცო. სად გაჩნდა? ლაითა ტიპი. აი დაიკიდე რა. თუ მოვა. კაი, ერთი გავაგორეთ, ახლა სხვებთან წავიდეთ, ოღონდ რამე დაბალ ლეველიანებთან, ჩემ ლეველიანებთან რა, ეს ჩემი ლეველი იყო დაახლოებით. ძალიან ცოტა აკლია ჩემამდე მოსასვლელად. თორე მაღალ ლეველიანები გამაპობენ. კაფე სადაა? აი კაფე. ობა, ავიღოთ ყუთები. 1 2 დავიდე, მოხჩე, ისე ჩავი. ობა, რა ტრაიდი მიმდინარე? ნეტა რამე კვალ რა ბანძი ფრუიტები მიდევს თორე ისი და დიდი იმედი მაქვს რომ რამეს მომცემენ მე. რამე მომეცი შე არას, მაგრამ ამაში რა უნდა მომცენი მე? ქვიკში მაგმაში. ზოგს უნდა მაგმა, მაგრამ მაგმაში მაქსიმუმ ქვიკი მოგცენ და ქვიკი მაქვს. აუ, ფრუიტის დაროლვა რა გაასწორებდა ახლა. გაღირს. აუ, 151. აუ, 151-ს უნდა ავაგროვებ დარეკე, ჩემი. წამო, ახლა ბოსი მოვკლათ იქ ზემოთ. და აი ამ ბოლოს ამ ტყვიით მოვკლათ. დავადგეთ ბოსს. მოკლედ ეს ვიდეო იმისთვის არაა რა გადაღებული, რომ რაღაცა ისა, პროსტა მაინტერესებს მოგეწონებათ თუ არა. თუ მოგეწონებათ, ისეთ ვიდეოებს დავდებ ჩემს ძმაკაცებთან ერთად, იმენა. პროსტა αφუ, ხო. შემიშალა ადგილი, ხო. გავაგრძელოთ ახლა. გავაგრძელოთ. აქ არის ნეტა? არ არის ცოცხალი ის. ამდენი ხანი ვაგროვებდი ეს მეილი მაქვს მოსამატებელი. მოვუმატებთ მეილს. ე ვახშიო, მოიმატა. მაგრამ ეგ არ ეყოფა. აქ სადღაც არის ის ტიპი რა, იმას რო ყიდის. შენ რაღაცა იმას ხო, აქ ზემოთ არის რა, სადღაც. მაგარი მეზარება ახლა მაგის ემნა. ვინმე ეს PvP-ში მინდა რომ დაუდგე, მაგრამ არავინ არა იმ ლაითას ტიპის, იმ ლაითის გარდა. იმ ლაითი კი გავლახე. ერთხელ მომკლა, მაგრამ მეორეჯერ უკვე ერთ დარტყმაში როგორ მოვკალი? ერთ დარტყმაში, უკვე დაკლებული ქონდა HP და მაგიტო. მეთქი რა მოხდა ჩემი. <laughs> ობა, ვიღაცამ გაიარა. აი ის ლაითა, ჩემი მოწინააღმდეგე გაიჩნდა. მოდი ბიჭო აქ. მოდი ბიჭო აქ. აი ეგრე. ნუ ამასაც დავცხოთ? წამო ამასაც დავცხოთ ერთი ამას უტიროთ. სადაა? ობა. წავიდა, დაცხო. წავიდა, წავიდა, დაიძიე, დაიძიე. ობა. აი ეგრე. იმენა, ჩემი ვაპობ ხალხს. პროსტა ახლა მაღალლეველიანები ვიღაცა ახლა მაქვს ლეველიანი რო შემოვიდეს და მოდიო. ვახჩე. PvP უნდა? სადაა? იქაა ჩემ. ობა. პუშენ. აა მომკლა? არა, მოვკალე. ობა, ლაითა დაიჩინა. აუ დაკლებულია HP-ზე მირტყავ, შეარასწორო? დატყნი. ობა, დაუბერ, აი ეგრე. მოდით ბიჭო, ვახ ჩემი ეს დაიჩითა ახლა. სანამ არ მომკლავს, აუ, კაროჩე რა. მაგ სამიდან სამჯერ მოვკალი ძმაო, რაღა გინდა. რაღა გინდა ძმაო. 2-1-ზე გაგაპეტრა. მოდით აბა. მოდით კიდე. გიჟს რო უდგებით აბა რა გგონიათ თქვენ ბიჭო. ვახ ჩემი. ფუშენი. აუ, კაროჩე. მოკლედ ეხლა ეს ბოლო ბრძოლა და კაროჩე გავთიშავ რა. და წავედი მოკლედ. თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო დამიკომენტარეთ და კიდევ ხოლმე კიდე. აბა, დაცხი. აი ეგრე, ერთი გავაპე. მეორე სადაა? მეორე, არა, არა, მეორე ჩამოხტი ზემოთ. მეორე ზემოთაა, აი. აა. ფუშენი. აი, ამ ლაითას გავანებო თავი. მოკლედ, ეს ვიდეო გადავიღე იმისთვის, რომ თუ მოგეწონებათ, კიდე გადავიღებდი, როცა დრო მექნებოდა. და კაროჩე, აბა ჰე და აბა ჰო. ბაი ბაი.